Kunja Bihari Jaya Radha Madhava Kunja Bihari Bhakti Jana Vallabha Girivaradhari Bhakti Jana Vallabha Girivaradhari Yashodanandanam Brajojanaranjanam Yashodanandanam Brajojanaranjanam Yamunachira Vanachari Yamunachira Vanachari Jaya Radha Madhava Kunja Bihari Jaya Radha Madhava Kunja Bihari Hare Krishna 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 Hare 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 Rama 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 Hare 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 Krishna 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 Hare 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 Rama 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 Hare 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 Krishna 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 Hare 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 Rama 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 Hare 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 Krishna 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 Hare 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 Rama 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 Hare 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 Krishna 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 Hare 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 Rama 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 Hare Hare Krishna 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 Hare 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 Rama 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 Hare Hare Prabhupada Jaya Prabhupada Jaya Prabhupada Jaya Prabhupada Jaya Giri Govardhan Jaya Giri Govardhan Hari Bol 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 Grantara Srimad Bhagavatam ki jai, Srila Prabhupada ki jai, Guru Premanande ki jai. Om Namo Bhagavate Vasudevaya. Om Namo Bhagavate Vasudevaya. Om Namo Bhagavate Vasudevaya. Narayanam Namaskrityam Naram Chaiva Narottamam Devim Saraswatim Vyasam Tato Jayam Udhirayat Nashtaprayesha Bhadrisho Nityam Bhavata Sevayam Bhagavati Uttama Shloke Bhakti Bhavati Nishtiki. Мы читаем сегодня Шримад Бхагаватам, 6 песня, глава 3.
Текст сегодня у нас 26, да? ეს ვკითხულობთ შრიმად ბაგავატამს მე-6 სიმღერის მესამე თავს 26 ლექსს. Так, стих на санскрите. Эвам вимришья судио бхаватьяна. Эвам вимришья судио бхаватьяна. Эвам вимришья судио бхагаватьянанте. Эвам вимришья судио бхагаватьянанте. Sarvatmana vidatkate kalubhava yogam. Sarvatmana vidatkate kalubhava yogam. Te me nadandam arhayati amisham. Te me nadandam arhayati amisham. Syat patakam tadavikhantyurugaya vada. Сят патакам татапи пантюругая вада. Перевод стиха. Ямарадж, глава называется Ямарадж, получает своих слуг. Это слова Господа Ямараджи, обращенные к своим слугам. Он продолжает получать их. Зная обо всем этом, разумные люди приходят к выводу, что избавиться от всех бед можно преданно служа Верховной Личности Бога. Они начинают неустанно повторять святое имя Господа, который пребывает в сердце каждого и является собой кладезь всех добродетелей. Я не вправе наказывать таких людей. Они безгрешны. Даже если им и случится согрешить по ошибке или по недоразумению, они не понесут наказания, ибо с их уст не сходит святое имя мантра Хари Кришна. Аргвани. ყოველივე ამის გათვალისწინებით გონიერი ადამიანები მიდიანი დასკვნამდე, რომ ცხოვრების უბედურებათა თავიდან ასაცილებლად ერთგულებით უნდა იგალობონ წმინდა სახელი უფლისა, რომელიც ყველას გულში იმყოფება და ყველას ასიკეთო თვისების საუნჯეა. ასეთი ხალხის დასჯის უფლება მე არ მაქვს. ისინი უცოდველნი არიან და არ იმსახურებენ ჩემს სასჯელს, მაგრამ შეცდომით ან დაბნეულების გამო ზოგჯერ რომც შესწოდონ, მათ სასჯელი არ მოელით, ვინაიდან ყოველთვის გალობენ Харе Кришна мантрас. Комментарий его божественной милости Че Бхактивиданта Свами Шрила Прабхупады. Джай Шрила Прабхупады Ки Джай. Комментируя этот стих, Шрила Вишванатха Чакраварти Тхакур приводит одну из молитв Господа Брамы. Адхапите дева падам буджадвая прасада лишан грихита эвахи. Джанати татвам бхагаван махимно начанья экопи черам вичинван. Здесь сказано, что даже великий знаток вед бывает не способен познать Верховного Господа, Его имя, величие и качество. В то же время, я прочитаю весь комментарий, потом вы будете, да, или по предложениям лучше, как вам? Как хотите, если хотите, вы прочитайте, потом я прочитаю. Хорошо. В то же время человек, не постигший ведическую мудрость, может познать Господа, если будет служить Ему и станет Его чистым преданным. Поэтому Ямарадж говорит: «Эвам вимричья судио Бхагавати». Те, кто с любовью и преданностью служат Господу, становятся разумными в судьях, в отличие от знатоков вед, которые не сумели постичь имя Кришны, Его величие и качество. Чистый преданный обладает ясным разумом. Он истинный философ и мудрец. Он служит Господу, и его служение не показное. Он отдает Всевышнему всю свою любовь, посвящает Ему все свои мысли, слова и дела. Но религиозность тех, кто не предан Господу, чаще всего напускная.
и пользы от ней в ней нет никакой. Они ходят в храм или церковь, выказывают свою набожность, но при этом думают о чем-то материальном. Непреданные пренебрегают истинным религиозным долгом и потому подлежат суду Ямараджи. Что же до преданных, то если они намеренно, по старой привычке, совершат какой-нибудь грех, это им прощается. Воистину, движение Санкиртаны несет людям великое благо. Конец комментария. კომენტარები. ამასთან დაკავშირებით შრილა ვიშვანათა ჩაკრავარტი თაკურას მოყავს უფალი ბრაჰმას ერთ-ერთი ლოცვა. Bhagavatam 10:14-29. აქ ნათქვამია, რომ ვედური შასტრების დიდმა სოდნემაც შეიძლება ვერ გააცნობიეროს ღმრთების უზენაესი პიროვნება, მისი სახელი, დიდება და თვისებები. და ეს მაშინ, როცა მას, ვინც დიდი ცოდნით არ გამოირჩევა, შეუძლია ჩასვდეს უზენაესის წიღრმეს, თუ სიყვარულით სავსე სამსახურით გახდება უფლის ერთგული. იამარაჯას მიერ წარმოთქმული ამ ლექსში, ამიტომაც ვკითხულობთ, რომ უფლის ერთგული მსახურებით დაკავებულნი ხდებიან გონიერნი. ამას ვერ ვიტყვით ვედების მცოდნეზე, რომელიც ვერ სწუდება კრიშნას სახელის, დიდებისა და თვისებების სიმაღლეს. წმინდა ერთგული ისაა, ვისაც გონება წმინდა აქვს. ის ფილოსოფიურად მოაზროვნე და ბრძენია, რადგან სიყვარულით ემსახურება უფალს ფიქრით, სიტყვითა და საქმით, და ამას იგი თავის გამოსაჩენად არ აკეთებს. არაერთგულებმა შეიძლება თავი ღვთისმოსავებად მოგვაჩვენონ, ტაძარსა თუ ეკლესიაშიც იარონ, ილოცონ, მაგრამ მათი ფიქრები მხოლოდ რაიმე მატერიალურს დასტრიალებენ თავს. ასეთი ხალხი უკულებელ ყოფს თავის რელიგიურ მოვალეობას და ამიტომ ისინი იამარაჯას სასჯელსაც ვერ გაიქცევიან. მაგრამ ერთგულს, რომელიც თავისი წარსული შვებების გამო უნებლიეთ ცოდავს, უფალი შეუნდობს, ასეთი უდიდესი სიკეთის მომტანია სანკირტანის მოძრაობა ხალხისთვის. კომენტარების დასასრული. Om Gyana Siddharandasya Gyananjana Shavakaya Chakshurunmilitam Vina Tasmai Shri Gurave Namaha Shri Chaitanya Manobishtam Stapitam Yena Bhutale Swayam Rupa Kadamahyam Dadati Svapadantikam Mukam Karoti Vachalam Pandam Gaitegin Yat Kripatamaham Vande Shigurum Jinataranam Paramananda Madhavam Shri Chaitanya Ishwaram Panchakalpatarubhyascha Kripa Sindhubhyayevacha Patitam Pavanibhyo Vaishnavibhyo Namo Namah Namo Vishnupadaya Krishna Prasthaya Bhutale Srimati Bhakti Vedanta Swaminiti Namine Namaste Saraswati Devi Gauravani Pacharine Nirvishesha Shunyavadi Paschatya Deshatarine Jai Shri Krishna Chaitanya Prabhu Nityananda Shri Advaita Gadadhara Srivasadi Gaura Bhaktavinda Hare Krishna, Krishna Krishna, Hare Hare, Hare Rama, Rama Rama, Hare Hare. Hare Krishna, Krishna Krishna, Hare Hare, Hare Rama, Rama Rama, Hare Hare. Еще раз стих прочитаем. Зная обо всем этом, разумные люди приходят к выводу, что избавиться от всех бед можно, преданно служа верховной личности Бога. Они начинают неустанно повторять святое имя Господа, который пребывает в сердце каждого и является собой кладезь всех добродетелей. И они вправе наказывать таких людей. Они безгрешны. И даже если им не случится совершить по ошибке или по недоразумению, они не понесут наказания, ибо с их уст не сходит святое имя мантра Хари Кришна. კიდევ ერთხელ წავიკითხოთ ლექსი.
ყოველივე ამის გათვალისწინებით გონიერი ადამიანები მიდიან იმ დასკვნამდე, რომ ცხოვრების უბედურებათა თავიდან ასაცილებლად ერთგულებით უნდა იგალობონ წმინდა სახელი უფლისა, რომელიც ყველას გულში იმყოფება და ყველას აზიგათ უთვისების საუნჯეა. ასეთი ხალხის დასჯის უფლება მე არ მაქვს, ისინი უცოდვენნი არიან და არ იმსახურებენ ჩემს სასჯელს. მაგრამ შეცდომით ან დაბნეულების გამო ზოგჯერ რომც შესწოდონ, მათ სასჯელი არ მოელით, ვინაიდან ყოველთვის გალობენ ჰარე კრიშნა мантрას. В Бхагавад-гите Кришна говорит, Савася Чихан, Прадисами что, Матах смерти Гьянам Апоханамча, Ведаща Сарвамихам Ахам Эва Ведио, Веданта Вид Ведапитева Чихан. Он говорит, что я нахожусь в сердце каждого, и от меня исходит знание памяти забвения. Бхагавад-гитაში კრიშნა ამბობს, რომ მე ვარ ყველა თითოეულის გულში და ჩემგან მოდის ცოდნა, ხსოვნა და დავიწყება. И я, говорит, составитель вед, знаток вед, и цель ведического знания – познать меня. მე ვარ ვედების შემდგენელი, ვედების მცოდნე და ვედური ცოდნის მიზანი არის ჩემი შეცდომა. И если человек даже является знатоком всего ведического знания, он ученый браман, познавший, или не познавший, а знающий все веды, но это еще не дает ему права понять Господа Кришну. და თუნდაც ადამიანი დიდი მცოდნე იყოს, სწავლული ბრაჰმანი, რომელმაც ყველა ვედა იცის, ეს ჯერ კიდევ არ აძლევს მას უფლებას უფალი კრიშნას გაგებისა. Об этом говорится в этом стихе, который Шрила Прабхупада цитирует. Это стих, это стих Шрилы Вишванатха Чакрати Такура, вернее, это стих Вишванатха Чакрати Такура, он приводит стих из одной из молитв Господа Брамы, вот, который мы прочитали, Адхапите Дева Падам Буджадвая Прасада Лиша Нугрихита Эйвахи Джанати Татвам Магаван Махимно Начаньяй Гопи Чирам Вичинван. Вот этот перевод этого стиха звучит так: «О мой Господь, познать Твое истинное величие может только тот, кто удостоился хотя бы капли милости Твоих лотосных стоп. Но те, кто пытается постичь верховную личность Бога силой собственного ума, не добьются успеха, даже годами изучая веды». Вы сможете перевести или мне по предложениям прочитать? Из комментариев прочитали или... Нет, это стих, сам стих, это 10, 14, 29. Ага. Я могу открыть и так прочитать, если хотите. Да, пожалуйста, откройте, если быстро вы сможете. და შრილა პრაბჰუპადას მოყავს უბრალოდ ეს მაგალითი, ვიშვანათა ჩაკრავარტი თაკურას ციტირებს, რომელსაც მოყავს ბრაჰმას ლოცვებიდან ლექსი. ეხლა გავხსნი. 10 29. На грузинском не нашел. Ну, тогда по предложениям можем. Давайте. О мой Господь, познать Твое истинное величие. Чему упало? Шени Джашмарити Сидиадис Шецнуба. Может только тот, кто удостоился хотя бы капли милости Твоих лотосных стоп. Холод მას შეუძლია ვისაც ვინც ერთი წვეთი წყალობის ღირსი გახდა შენი ლოტოსის ტერფებისა. Но те, кто пытается постичь верховную личность Бога силой собственного ума, მაგრამ ვინც ღვთაების უზენაესი პიროვნების შეცნობას თავისი საკუთარი ჭკუის ძალის მეშვეობით ცდილობენ, не добьются успеха, даже годами изучая веды. ვერ მიაღწევენ წარმატებას, თუნდაც წლობით შეისწავლონ ვედები. И Шрила Прабхупада говорит в комментарии к этому стиху, что Господь Кришна, Он хочет пролить свою милость на обусловленные души, которые сражаются с иллюзорной материальной энергией
И тем не менее, как сколько бы они ни сражались, они все равно остаются в пределах этой материальной энергии. Они не могут выйти из ее пределов. ამ ლექსის კომენტარებში შერლო პრაბჰუპადა ამბობს, რომ უფალს სურს წყალობა დაღვაროს იმ ერთგულებზე, ვინც მატერიალურ ენერგიასთან წინააღმდეგ იბრძვიან, მაგრამ ისინი იბრძვიან და ვერ ამარცხებენ მას ძალიან დიდი ხნის ბრძოლის მეშვეობითაც კი. И почему они не могут выйти? Потому что существует материальный мир, иллюзорная энергия, она преследует живое существо. Две ведьмы преследуют живое существо, две ведьмы. და ის იმიტომ ვერ ახდებს ამას თავს, რომ ცოცხალ არსებას თან დაჰყვება ორი ალქაჯი. Их называют ведьмами, потому что они очень могущественные, и они не позволяют живому существу преодолеть их влияние. მათ ალქაჯებს იმიტომ უწოდებენ, რომ ისინი ძალიან ძლიერები არიან და არ აძლევენ ცოცხალ არსებას რომ მათი გავლენისგან დააღწიოს თავი. Первая ведьма – это ведьма наших желаний обрести чувственное удовольствие. პირველი ალქაჯი არის ჩვენი სურვილების ალქაჯი, რომ მოვიპოვოთ გრძნობათა სიამოვნებები. И мы называем это плодами кармы. ჩვენ ამას კარმის ნაყოფებს უწოდებთ. Именно плоды кармы дают нам чувственное удовольствие. და ზუსტად კარმის наყოფები გვაძლევენ გრძნობათა სიამოვნებებს. И вторая ведьма – это ведьма, которая дает живому существу это желание обретения знания. მეორე ალქაჯი კი არის ის, რაც ცოცხალ არსებას აძლევს ცოდნის მოპოვების სურვილს. И это знание, которое заключается именно в умозрительных размышлениях и умозрительных заключениях. და ეს ცოდნა ზუსტად ეხება იმას, რომ ჭკუისებრი შესწავლა და ჭკუისებრი დასკვნებამდე მისვლას ეხება. Но обе эти ведьмы или обе эти дороги, они ведут только к одному разочарованию и отчаянию. მაგრამ ამ ორივე გზას მიუყვავართ იმედგაცრუებამდე და სასოწარკვეთილებამდე. Почему? Потому что это иллюзорное, временное счастье, и гьяна – это знание, которое не способно положить конец этому материальному существованию. და რადგან კარმა არის ესე იგი სიამოვნებები, რომელსაც რეალურად ტანჯვა მოაქვს, გიანა კი არ შეუძლია ამ მატერიალურ არსებობას ბოლომდე ბოლო მოუღოს. Однако, если живое существо получает хотя бы каплю милости Верховного Господа, то это становится началом его освобождения. მაგრამ თუ ცოცხალი არსება ერთ წვეთ წყალობას მაინც იღებს უზენაესი უფლისგან, ეს ხდება დასაწყისი მისი გათავისუფლებისა. И такой человек начинает жить жизнью, обретает подлинное счастье. ასეთი ადამიანი იწყებს ცხოვრებას, ისპაულობს ჭეშმარიტ ბედნიერებას. И вот это подлинное счастье, оно почему называется подлинным? Потому что живое существо испытывает блаженство и обретает истинное знание. ნამდვილ ბედნიერებას პოვებს და ამ ბედნიერებას ნამდვილი იმიტომ ეწოდება, რომ ადამიანი პოვებს ცოცხალი არსება ამ დროს პოვებს ნეტარებას და ჭეშმარიტ ცოდნას. Таким образом, все сводится к тому, чтобы человек так или иначе пришел в соприкосновение с Кришной. ამგვარად ყველაფერი ისე ამოწყობილი, რომ ადამიანი ასე თუ ისე კრიშნასთან მივიდეს შეხებაში. Если человек соприкасается с Кришной в той или иной форме, то თუ ადამიანი კრიშნას ეხება ამ თუ იმ ფორმაში, то это соприкосновение дает ему опыт, который превосходит тот материальный опыт, который он имел
до соприкосновения с Кришной. მაშინ ის იღებს გამოცდილებას, რომელიც აღემატება იმ გამოცდილებას, რაც ჰქონდა იქამდე, სანამ კრიშნასთან შეხებაში მოვიდოდა. Это незабываемый опыт, потому что Кришна, он исполнен знания вечности и блаженства, и поэтому живое существо тоже начинает испытывать эти три вещи, саччитананда. ეს დაუვიწყარი გამოვლინება, გამოცდილებაა, რადგან კრიშნა განიცდის ამ სამ რამეს, მარადიულობას, ცოდნას და ნეტარებას და ცოცხალი არსებაც იწყებს ზუსტად ამ სამი რამის საჩიტანანდას განცდას. Поэтому в комментарии Шрила Прабхупада, приводя этот стих, он вот объясняет этот момент, что даже великий знаток Вед бывает не способен познать Верховного Господа, Его имя, величие и качество. ამიტომაც შრილა პრაბჰუპადას მოყავს ეს ლექსი და კომენტარებში ამბობს, რომ დიად ვედების მცოდნესაც კი არ შეუძლია, რომ კრიშნას თვისებები შეიმეცნოს და გართობები და სიდიად. И он говорит далее, что в то же время, даже если человек не постиг ведическую мудрость, но он может познать Господа, если будет служить Ему и станет Его чистым преданным. და შემდეგ ის ამბობს, რომ თუნდაც ადამიანმა ვერ შეძლო ვედური სიბრძნის შესწავლა, თუ ის უფალს ემსახურება, ის მიიღებს წყალობას და მისი წმინდა ერთგული გახდება. Есть такая игра или лила Шрилы Прабхупады, когда с ним ученый спорил, какой-то ученый, по-моему, даже это был индус какой-то, спорил с ним, почему вы так много говорите о Кришне. То есть, и тогда Шрила Прабхупада сказал, что мы говорим о Кришне, потому что Кришна – суть всего знания. არის ასეთი ლილა შრილა პრაბჰუპადას ერთი ვედების მცოდნე უბნებოდა, რატომ საუბრობთ ამდენს კრიშნას შესახებ და შრილა პრაბჰუპადამ უთხრა, ჩვენ კრიშნას შესახებ ამდენს, იმიტომ საუბრობთ, რომ კრიშნა ყოველი ცოდნის არის. Вы пытаетесь с помощью своих умозрительных заключений познать истину, а мы вам уже даем истину. თქვენ ცდილობთ თქვენი ჭკუისებრი დასკვნებით მიაღწიოთ ჭეშმარიტებას, ჩვენ კი უკვე გაძლევთ ჭეშმარიტებას. Но умозрительные заключения, они не могут привести человека к Кришне, потому что Кришна, он недосягаем, он называется в общем, он непостижим, его невозможно понять. ჭკუისებრი დასკვნები და ჭკუის მსჯელობებიდან გამომდინარე დასკვნებით ვერ მივაღწევთ უფალს, რადგან მისი მიღწევა ამგვარად შეუძლებელია. Поэтому одно из его имен Аджита. Аджита – это тот, кого невозможно покорить, невозможно. Поэтому покорить означает невозможно его понять своими силами. ამიტომაც ერთ-ერთი მისი სახელი არის აჯიტა, ანუ ვისაც საკუთარი ძალისხმევებით ვერ შეიცნობ. И во время этого спора все аргументы, которые Шрила Прабхупада он приводил, все эти аргументы этот Кьяни, этот знаток Вед, отвергал. როდესაც შრილა პრაბჰუპადას არგუმენტები მოჰყავდა, ეს გიანი, ანუ ვედების მცოდნე უარყოფდა ამ არგუმენტებს. Потому что в личности Кришны есть очень много противоречий. რადგან კრიშნას პიროვნებაში არის ბევრი ურთიერთსაპირისპირო რამ. Слушая о Кришне, если человек не наделен определенной милостью, такой человек не воспринимает его как личность Бога. რადგან როდესაც კრიშნაზე ისმენს, ადამიანი თუ არ არის გარკვეული კვალიფიკაციით დაჯილდოებული, ის ვერ აღიქვამს მას როგორც ღმრთების უზნაეს პიროვნებას. И Шрила Прабхупада, он
когда увидел, что этому человеку невозможно, так или иначе он не прислушивается к его словам, он подозвал одного мальчика, который играл на улице. და შემდეგ რომ მიხვდა რომ ის შლა პრაბჰუპადა რომ მას მისი სიტყვები ვერ იგებდა, ის ერთ ბიჭს დაუძახა, რომელიც იქ ქუჩაში თამაშობდა. И у Шрилы Прабхупады была баночка с росогулами. შლა პრაბჰუპადას ჰქონდა ბანკა რასაგულებით სავსე. И он достал одну росогулу, дал этому мальчику, говорит, это, говорит, тебе вот. Ты любишь росогулу? Он говорит, да, это тебе. ამოიღო რასაგულა და ამ ბავშვს უთხრა, რა გიყვარს რასაგულა? ბავშვმა უთხრა, კი, და აჰა, ეს შენ. Съешь его, говорит. შეჭამე. И этот мальчик стал кушать. და ამ ბავშვმა შეჭამა. После этого Шрила Прабхупада у него спросил, кто такой Кришна? ამის შემდეგ შრილა პრაბჰუპადამ კითხა, ვინ არის კრიშნა? И этот мальчик ответил, Кришна это Бог. და ბავშვმა უპასუხა, კრიშნა ღმერთია. И Шрила Прабхупада говорит ему, вот ты видишь, этот мальчик, он не знает Веды. Вот ты знаешь Веды, но ты не знаешь Кришну. И этот мальчик не знает Веды, но он знает, что Кришна это Бог. შემდეგ შრილა პრაბჰუპადამ უთხრა, აი ნახე, შენ ვედები იცი და არ იცი რომ კრიშნა ღმერთია. ამ ბავშვმა კი ვედები არ იცის, მაგრამ იცის რომ კრიშნა ღმერთია. Почему он знает? Потому что он соприкасается с Кришной. რატომ იცის? რადგან ის შეხებაშია კრიშნასთან. Он соприкасается с Кришной, и при этом он не пытается использовать это соприкосновение для того, чтобы утвердить какие-то свои представления о нем. ის კრიშნასთან მოდის შეხებაში და თანაც არ ცდილობს რომ ეს კრიშნასთან შეხება იმისთვის გამოიყენოს რომ თავის წარმოდგენები გაამყაროს მის შესახებ. То есть это называется доверие. ამას ქვია ნდობა. Доверчивость. То есть почему говорится, что женщины, например, больше всего на религиозных праздниках собираются женщин? მაგალითად ქალები ყველაზე მეტად ქალები ყველაზე ბევრი ქალი რატომ იკრიბება ხოლმე რელიგიურ დღესასწაულებზე? А потому что женщины, они более доверчивые, чем мужчины. რადგან ქალები უფრო მიმდობნი არიან ვიდრე кацები. Поэтому при соприкосновении с Кришной они не пытаются давать какие-то свои интерпретации, они просто принимают то, что слышат. ამიტომაც კრიშნასთან შეხებაში ისინი არ ცდილობენ თავიანთი ინტერპრეტაციების მიცემას, ისინი უბრალოდ გადასცემენ იმას, რასაც ესმით. Вот история есть браманов и жен браманов. არის ისტორია ბრაჰმანებზე და ბრაჰმანების ცოლებზე. Когда мальчики, играя с Кришной, проголодались, они сказали, Кришна, мы голодны, где нам найти какую-то пищу? როდესაც კრიშნასთან ბავშვებს მოშვიდათ, მათ უთხრეს კრიშნა, ჩვენ მოგშვიდოთ და სად ვიპოვოთ საჭმელი? И Кришна сказал, тут неподалеку браманы совершают ягью. კრიშნამ უთხრა, აქ შორი ახლოს ბრაჰმანები იაგიებს ატარებენ. Пойдите к ним, попросите, у них какие-то плоды, их яги, они вам дадут. Скажите, что... Только не называйте мое имя, скажите, что мы с Баларамой играем, мы проголодались, дайте чем-нибудь поесть. მიდით მასთან და ისინი მოგცემენ რამე საჭმელს ნაყოფებს თავისი იაგიების. ოღონდ ჩემი სახელი არ ახსენოთ, უთხარით რომ ბალარამასთან თამაშობდით და მოგვეცით რამე რო ჭამოთ. Но мальчики, когда пришли и попросили дакшину, не дакшину, а попросили вот это пожертвование, сказав, что не Баларам, сказали, мы с Кришна Баларама играем, но мы хотим, они просят что-то, какой-то же плоды вашей яги, мы хотим покушать. Они голодны. ეს ბავშვები მივიდნენ და უთხრეს რომ კრიშნასთან და ბალარამასთან თამაშობთ და თხოვეს რომ მოგშვიდოთ და რომ მოგცეთ თქვენი იაგის ნაყოფები რომ შევჭამოთ. И услышав эти имена, они нисколько не придали этому значения. ამ სახელების მოსმენისას კი მათ დიდად ყურადღება საერთოდ არ მიაქციეს ამ სახელებს.
Они, более того, они сказали, вы мешаете нам проводить нашу ягию. Вы ამას беспокоите, отвлекаете нас от исполнения наших обязанностей. ამაზე მეტიც მათ უთხრეს, თქვენ ხელს გვიშლით ჩვენი იაგიების შესრულებაში და ხელს გვიშლით, რომ ჩვენი მოვალეობები შევასრულოთ. Приходите тогда, когда мы закончим ягию, может, что-то мы вам дадим. მაშინ მოდით, როცა იაგიას დავასრულებთ, მერე შეიძლება რაღაცა მოგცეთ. Но эти ягии, это были не пятиминутные ягии, это были длительные ягии, поэтому, естественно, мальчики ушли назад. მაგრამ ეს იაგიები 5 წუთიანი იაგები არ იყო, გრძელი იაგიები იყო, ამიტომაც ხანგრძლივი, ამიტომაც ბავშვები უკან დაბრუნდნენ. И они все передали, как было Господу Кришне Балараме, что они ничего нам не дали. და ყოველ კრიშნას და ბალარამასგან მოუყვეს როგორც იყო, რომ მათ არაფერი მოგცეს. Тогда Кришна сказал, не расстраивайтесь, вы не должны ожидать, что по каждой просьбе вам будут давать пожертвования. შემდეგ კრიშნამ უთხრა, ნუ მოიწყენთ, თქვენ არ უნდა ელოდოთ, რომ ყოველ თხოვნას შემოწირულობით უპასუხებენ. Пойдите к их женам в деревню и попросите у них, они вам обязательно дадут. И скажите, что Кришна и Баларама проголодались, дайте что-то покушать. მათ ცოლებთან წადით სოფელში, ისინი აუცილებლად მოგცემენ რამეს, უთხარით, რომ კრიშნას და ბალარამას მოშივდეთ და რაღაც საქმეს მოგცემენ. И когда они попросили у жен браманов, то они с большой радостью, поспешностью, они собрали все, что у них было дома. Они в буквальном смысле одарили их этими пищей. Достаточно много всего. და შემდეგ, როდესაც ისინი ამ ბრაჰმანების ცოლებთან წავიდნენ, მათ ისე გაუხარდათ, დიდი სიხარულით მისცეს ყველაფერი, რაც ჰქონდათ, ძალიან ბევრი რამ საჭმელი მისცეს, რომ მათ ეჭამათ. И говорится, что причина того, что жены браманов, они так отреагировали, было то, что они на базарной площади очень часто слышали, как гопи прославляют Кришну. ამის მიზეზი ის იყო, რომ ბაზრის მოედანზე ისინი ძალიან ხშირად ისმენდნენ, როგორ ადიდებენ გოპები კრიშნას. И вот в силу своей именно простоты и доверчивости они приняли это, что они развили привязанность к Кришне. და თავისი უბრალოებით და მიმდობოდნობით მათ კრიშნასადმი მიმართულება განივითარეს. Поэтому и говорится, что преданное, вот в комментарии Шрила Прабхупада говорит, что именно преданное служение способно дать человеку какую-то привязанность к Кришне. ამიტომაც შრილა პრაბჰუპადა ამბობს კომენტარებში, რომ ზუსტად ერთგულ მსახურებას შეუძლია ადამიანს მისცეს კრიშნასადმი მიმართულობა. Эвам бимришья судья Бхагавати. Те, кто с любовью и преданностью служат Господу, становятся разумными, в отличие от знатоков вед. ის ვინც სიყვარულითა და ერთგულებით ემსახურება ღმერთს, ისინი ხდებიან გონიერნი, განსხვავებით მათ, ვინც ведების მცოდნეთაგან. Что чистый преданный, ну если уже говорить о абсолютном преданном, который чистый, служение чисто, то он обладает ясным разумом. მინდა ერთგულს თუ ვისაუბრებთ აბსოლუტურ ერთგულზე, რომლის მსახურებაც წმინდა, ის ნათელ გონებას ფლობს. И поэтому его служение, оно становится не показное, он действительно служит Богу. ამიტომაც მისი მსახურება საჩვენებელი კი არ არის, რომ აი მე ვემსახურებ, ის ნამდვილად ემსახურება ღმერთს. И в итоге Шрила Прабхупада говорит, что такой человек, он посвящает всю свою любовь, все свои мысли, все свои слова посвящает Кришне. და შრილა პრაბჰუპადა ამბობს, რომ ამგვარი ადამიანი მთელ თავის სიყვარულს, მთელ თავის ფიქრებსა და მთელ თავის სიტყვებს უძღვნის კრიშნას. Но религиозность тех людей, которые не являются преданными, она является напускной. მაგრამ იმ ადამიანთა რელიგიურობა, რომლებიც ერთგულები არ არიან, ის არის საჩვენებელი უბრალოდ. Она является напускной, почему? Потому что они не исполняют своего истинного религиозного долга. რადგან ისინი არ ასრულებენ თავიანთ ჭეშმარიტ რელიგიურ მოვალეობას.
чем заключается истинный религиозный долг? და რაში მდგომარეობს ჩვენი ჭეშმარიტი რელიგიური მოვალეობა? Шрила Прабхупада говорит, истинный религиозный долг человека заключается в том, чтобы понять Кришну и полюбить Кришну. პრაბჰუპადა ამბობს, რომ ადამიანის ჭეშმარიტი რელიგიური მოვალეობა არის ის, რომ კრიშნა შეიცნოს და კრიშნა შეიყვაროს. Поэтому для них обычно вот эти так называемые религиозные деятели, религиозные люди, они не слишком строги в исполнении своих религиозных принципов. ამგვარად ეს რელიგიური ადამიანები დიდად მკაცრები არ არიან თავიანთი რელიგიური პრინციპების შესრულებაში. Они торгуются с Богом, они считают, что если я не могу сейчас следовать какому-то принципу, если меня тянет на греховную жизнь, то моей вины здесь нет никакой. ისინი ღმერთს ევაჭრებიან, ისინი ამბობენ, რომ თუ მე არ შემიძლია რამე პრინციპი დავიცვა და მე ცოდვისაკენ მაქვს დიდი მიდრეკილება, ჩემი ბრალი ეს არ არის. То есть Бог не дает мне, Он взял мои грехи, поэтому мне не о чем беспокоиться. მან აიღო ჩემი ცოდვები, მე ერისთვის ვიღელვო. То есть они оправдывают свою греховную деятельность, свою греховную жизнь своей слабостью. Они считают, слабость это нормально, мы все грешные, поэтому мы можем грешить. და ისინი თავიანთ ცოდვილიან ცხოვრებას სუსტით ამართლებენ. ჩვენ ხომ ყველა სუსტები ვართ, ჩვენ შეგვიძლია, ამიტომაც შეგვიძლია ცოდვები ჩავიდინოთ. Но Иисус, Он взял за нас свои грехи, наши грехи уже взял, поэтому самое главное это уверовать в Иисуса Христа. იესო ქრისტემ ჩვენი ცოდვები უკვე აიღო, ამიტომაც ყველაზე მთავარია რომ გვწამდეს იესოსი. Буквально пару дней назад на улице я подошел к семейной паре среднего возраста, и они вот эти произнесли, что вы не тем занимаетесь, вам надо в Иисуса уверовать, а ваша йога никому не нужна. და რამდენიმე დღის წინ მე შევხვდი ოჯახ წყვილს საშუალო ასაკისას, რომელმაც უბრალოდ ეს მითხრეს, რომ თქვენ რას აკეთებთ, თქვენ იესოსი უნდა ირწმუნოთ, თქვენი წიგნები თქვენი იოგა არავის სჭირდებათ. Они шли к своей машине, я тоже шел к своей машине как раз, и мы по дороге шли, я продолжаю им говорить, что в чем заключается тогда, в чем заключается ваша вера, если вы не можете следовать, если вы грешите. და მე მათთან ერთად მივდიოდი, ისინი თავიანთ მანქანასთან მიდიოდნენ, მე ჩემსთან და გზაში ვეუბნებოდი, ვაგრძელებდი საუბარს, რომ რაში მდგომარეობს თქვენი რწმენა, თუ თქვენ ცოდვებს ჩადიხართ. Иисус, они оправдывают тем, что мы грешим, но наши грехи уже прощены Иисусом Христом. და ისინი თავიანთ თავს ასე ამართლებენ, ჩვენ უცოდავთ, მაგრამ ჩვენი ცოდვები უკვე ნაპატიებია იესო ქრისტეს. Я им ответил, нет, вы поймите, что Иисус уже пострадал за грехи, и вы продолжаете грешить, значит, вы продолжаете заставлять Иисуса страдать. მე გეუთხარი, არა, იესომ უკვე დაიტანჯა ცოდვების გამო, თქვენ კი ცოდვებს ჩადენას აგრძელებთ, ანუ აიძულებთ იესო ქრისტეს, რომ კიდევ იტანჯოს. Но они оправдывали тем, что это слабость, это мы не можем преодолеть свою слабость. Это все люди слабые, не только мы. და მათ თავი ეს მით გაამართლეს, რომ ეს სიზუსტეა და ამ სიზუსტეს ვერ დავძლებთ. ყველა ადამიანი სუსტებია და არ არის მარტო ჩვენ. Я им сказал, но тогда возьмите пример с меня, я не грешу. მაშინ მე ვუთხარი, მაშინ ჩემგან აიღეთ მაგალითი, მე არ ვცოდავ. Потому что йога это как раз деятельность, направленная на то, чтобы научиться контролировать свои чувства. რადგან იოგა ზუსტად ის ქმედებებია, რომელიც მიმართულია საკუთარი გრძნობების კონტროლისკენ. Но из-за вот этой ложной пропаганды и ложного знания, которое пропагандирует священнослужители, они были убеждены в своей правоте. მაგრამ აი ამ ცრუ
ცოდნის და ცოდნის პროპაგანდირებით, რომელსაც მუდანსახურებია ხორციელებენ, დარწმუნებულნი იყვნენ ეს ადამიანები საკუთარ სიმართლეში. И разговор закончился тем, что он сказал: скажи спасибо, что я еще с тобой разговариваю, а то я мог бы тебя и отколотить как следует. და საუბარი მე დასრულდა, რომ მან თქვა, რომ მადლობა თქვი, რომ ჯერ კიდევ გელაპარაკები, თორე საკადრის პასუხს გაგცემდით, როგორც იმსახურებ. Потому что ты проповедуешь ложную религию. რადგან შენ სრულ რელიგიას ქადაგებო. Вот так проявляется у человека его материальное сознание, так он через свою призму материального сознания воспринимает религию. ასე უვითარდება, ვლინდება ადამიანში მატერიალური ცნობიერება და ის თავისი მატერიალური ცნობიერების პრიზმიდან უყურებს რელიგიას. Это напускная религиозность. Шрила Прабхупада говорит, что это напускная религиозность, она не поможет человеку. და შრილა პრაბჰუპადა ამბობს, რომ ეს არ არის ნამდვილი რელიგიურობა, ის არ დაეხმარება ადამიანს. В Брахма-самхите дается стих, есть стих Адвайтам Ачутам Анадим Анантарупам Адьям Пурана Пурушам Навайованым Ча, что имя Господь, он, сейчас минуту, где-то у меня есть. Брахма-самхитაში არის ერთი ლექსი. Говорится, что в этом стихе Брахма-самхиты говорится, что Господь, я поклоняюсь предвечному Господу Говинди, недостижимому даже посредством вед. სადაც ნათქვამია, რომ მე ვეთაყვანები უზენაეს უფალ გოვინდას, რომელიც ვედების მეშვეობითაც კი მიუღწევადია. Но достижимому преданностью души. მაგრამ სულის ერთგულებით მიღწევადია. То есть преданность души это как раз есть то качество, которое необходимо иметь с самого начала для того, чтобы знание о Кришне проявилось в нашем сердце. სულის ერთგულება არის ის თვისება, რომელიც თავიდანვე უნდა გქონდეს იმითაცვლის, რომ კრიშნას შესახებ ცოდნა ჩვენს გულში გამოვლინდეს. И переводится вот эти слова на то, что Адвайтам Ачутам. Адвайтам означает, что он недвойственный. Это недвойственный Господь. აქ არის ეტყვი ადვაიტამ აჩუტამ. ადვაიტამ ნიშნავს, რომ ის არაორმაგია, ეს უფალი არაორმაგია. Это неделимая истина. ეს განუყოფელი ჭეშმარიტებაა. Мы знаем, что Господь проявляется в трех аспектах, как безличный Браман, как локализованный Параматма и как личность Бога Бхагаван. ანუ ვიცით, რომ უფალი სამ ასპექტში ვლინდება, როგორც ხმთების უზენაესი პიროვნება, ლოკალიზებული параматма да брахмани. Но хотя он проявляется в этих трех аспектах, но это не разделяет его на три части. Он неделим, он един со всеми тремя аспектами. მაგრამ ამ სამი ასპექტის მიუხედავად ის არ იყოფა სამ ნაწილად, ის ერთიანია, ეს მთელი სამი ასპექტი, ეს ერთიანია. Также говорится Ачутам, да, Анадим Ачутам. Ачутам означает, что из Господа исходит множество различных миллионы планет, вселенных, миллионы инкарнаций, аватар и безграничное количество живых существ. Но, тем не менее, он остается наивысшей истиной, он остается полным целым все равно. Он Ачута. Ачута ნიშნავს იმას, შემდეგ არის ნათქვამი აჩუტამ, რაც ნიშნავს იმას, რომ მისგან მილიონობით სამყაროები გამოვლინდება, მილიონობით მისი ინკარნაციები, მაგრამ ის მაინც ერთ მთელად რჩება. Ананта Рупам, Анадим, то есть Анадим еще. Следующий идет Адвайтам Ачутам Анадим. Анадим означает, что он безначальный, но тем не менее Господь рождается. ასევე სიტყვა არის გამოყენებული ანადიმ, ანუ ის არის ის, ვისაც დასაწყისი არ აქვს, მაგრამ ამის მიუხედავად უფალი იბადება.
Ананда-рупам означает, что Ананда означает, что он он постоянно, Ананда-рупам означает, что от него все время исходят эти формы, но он безначальный. Но, тем не менее, мы видим, что наступает конец его игр. ანანტარუპა ნიშნავს, რომ მისგან სულ გამოვლინდება სხვადასხვა ფორმები, მაგრამ მას დასაწყისი არ აქვს, მაგრამ ამის მიუხედავად ჩვენ ვხედავთ, რომ მისი თამაშები მაინც სრულდება ხოლმე. И далее говорится, что он Адим. Адим означает, что он, Ади, он рождается, значит. Он Адим, он рождается. შემდეგ არის ნათქვამი ადიამ, ანუ ის იბადება. То есть, и вот все эти, мы видим, что эти все качества, они как бы противоречат одно другому. Но несмотря на то, что они противоречат друг другу, они как бы несовместимые качества, но благодаря его непостижимому могуществу все эти качества, они полностью, абсолютно гармонично сочетаются в нем. ჩვენ ხედავთ, რომ ერთი შეხედვით ეს თვისებებია წინააღმდეგება ერთმანეთს, მაგრამ ის აბსოლუტური ძლევამოსილების მეშვეობით ჰარმონიაში ეს თვისებები ერთმანეთთან სინამდვილეში. И поэтому говорится, что вот это веды, они, ведические знания, веды, они, это звуки, они материальные, они еще не являются духовными звуками. ამიტომაც ნათქვამია, რომ ვედური ბგერები არის მატერიალური, ისინი ჯერ კიდევ არ არის სულიერი ბგერები. Поскольку они являются материальными, поэтому ограниченными материальными чувствами такой человек не способен постичь Господа. რადგან ის ბგერები მატერიალურია, შეზღუდული ადამიანი ვერ მიაღწევს უზენაეს უფალს. В Пуранах говорится, что на Мадия, на Гарахе Байминдрия, Сила Мухахи Чихвада, говорится, что имя, качество, имя, форма, качество, игры, окружение, атрибуты Господа, они непостижимы, невозможно постичь грубыми материальными чувствами. ამიტომაც პურანებში ნათქვამია, რომ უხაში მატერიალური გრძნობებით ღმერთის გართობებს ვერ მივაღწევთ. Но те, кто занимаются преданным служением, они могут легко, то есть Господь открывает себя. Господь открывает себя тем, кто занимается преданным служением. მაგრამ ის, ვინც ერთგული მსახურებით არის დაკავებული, უფალი უხსნის მათ თავს. И в этой связи еще вот можно вспомнить историю про Гопинатхачарию. ამასთან დაკავშირებით შეგვიძლია გავხსენოთ ისტორია გოპინათა აჩარიას შესახებ. Который пытался убедить своего зятя Сарвабхаума Бхаттачарью в том, что Господь Чайтанья, который сейчас находится дома у него, эта история, я могу немножко рассказать в двух словах, это является самой верховной личностью Бога. რომელიც ცდილობდა დაერწმუნებინა სარვაბჰაუმა ბჰატაჩარია, რომ უფალი ჩაიტანია, რომელიც მის სახლში იმყოფებოდა, თავად ღვთაების უზენაესი პიროვნება იყო. Сразу после принятия саньясы Господь Чайтанья отправился в Джаганнатх-Пури по просьбе своей матери Шачи. და უფალი ჩაიტანია სანიასას მიღების შემდეგ მაშინვე ჯაგანათა-პურიში გაემგზავრა თავისი დედა საჩის თხოვნით. И по дороге они пели киртан всю дорогу. Феликса ისინი კირტანს მღეროდნენ. Господь Чайтанья сопровождал Господь Нитянанда, Адвайтачарья и его вечные спутники. უფალ ჩაიტანიას აცილებდა უფანი ნიციანანდა და ადვაიტაჩარია და მისი მარადიული თანამგზავრები. Вся Панчататва была вместе с ним, даже как и его спутники. მთელი პანჩატატვა მასთან იყო, მისი თანამგზავრები. И в одном месте во время киртана Господь Нитянанда он сломал данду Господа Чайтанья Махапрабху. და ერთ ადგილას უფალმა ნიტიანანდამ უფალი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს დანდა გატეხა. И выбросил ее в Гангу. და განგაში ჩააგდო. И Господь Чайтанья, он разгневался, он сказал, зачем ты сломал, кто сломал мою данду? Он увидел сломанную данду, как она поплыла. უფალი ჩაიტანია კი გაბრაზდა, ვინ გატეხა ჩემი დანდაო, თავის დამტროული დანდა ნახა. Но Господь Нитянанда, улыбаясь, сказал, прости, Господь, когда я
когда ты падал, я поддержал тебя, и в это время я сильно сжал тебя в своих объятиях, и сломалась данда. და უფალმანიტანა და მუთხრა მე უბრალოდ ძალიან გეხუტებოდი და ამ ჩახუტების დროს დანდა გაატყდა. Но Господь читания, он понимал, что это все было преднамеренно сломано, поэтому он сказал, вы нарушаете мой обет, поэтому я не хочу дальше идти. Либо вы идите впереди, либо я пойду впереди. Мы не будем больше вместе идти. თუმცა უფალი ჩაიტანია მიხვდა რომ დანდა სპეციალურად გატყდა, გატეხეს, ამიტომაც უთხრა მე И თქვენთან Господь ერთად читания აღარ пошел წამოვალ, ან первым. თქვენ წადით წინ, ან მე წავალ უკან. Господь читания он пошел первым, и он первым достиг храма Господа Джаганатхи. უფალი ჩაიტანია პირველი წავიდა და პირველმა მიაღწია უფალი ჯაგანათას ტაძარს. И при виде Господа Джаганатхи он в экстазе любви к Богу, поскольку он был в настроении Шримати Радарани, как преданный Господа, самый возвышенный преданный Господа, он в самом в большом экстазе, он, воспевая святые имена Господа, он упал и потерял сознание. და როდესაც უფალი ჯაგანათა იხილა, უფალი ჯაგანათას წინ უბრალოდ დაეცა და გონება დაკარგა. Таких очень много в Индии есть людей, которые имитируют экстаз любви к Богу, падают перед Господом. И служители храма обычно их палками прогоняют, чтобы они не мешали, потому что там большие толпы идут, и они мешают движению. და ბევრი ადამიანია ასე, ვინც იმიტირებს ექსტაზს და ეცემა ვითომ გონება დაკარგული, ამიტომაც ტაძრის მსახურები ჯოხებით აგდებენ მათ, რათა ხალხს არ შეუშალონ ხელი, რადგან ბევრი ხალხია. И они хотели точно так же и обойтись с Господом Чайтаньей Махапрабху, но главный священник сказал: подождите, тут немножко другой случай. და იგივე უნდათ გააკეთებინათ ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს მიმართაც, მაგრამ მთავარმა მღვდელმსახურმა თქვა, რომ არა, აქ მოიცადეთ, აქ მგონი რაღაც სხვა შემთხვევაა. У него не было уже данды. Данды можно еще понять, что это саньяси, тогда к саньяси выражает обычно почтение, но у него данды не было. მას დანდა არ ჰქონდა სანიასას პატივისცემა ხოლმე როგორც წესი, მაგრამ მას დანდაც არ ჰქონდა. И они пригласили Сарвабхаума Бхаттачарьи, и Бхаттачарья, когда он посмотрел, он увидел, он смог определить, что у этого молодого человека какой-то экстатический не чувство по отношению к Богу. Он увидел, что он не притворяется. და დაუძახეს სარვაბჰაუმა ბჰаттачарьяს, რომელმაც ნახა, რომ ამ ადამიანს ის არ თამაშობდა, ეს ექსტატური გრძნობები მართლა განიცდიდა. Все эти члены его тела, они были недвижимы. Он был похож на человека, который оставил тело, но он поднес ватку к ноздрям и увидел, что все-таки он дышит. გრძნობები სრულიად უმოქმედო იყო, ჰგავდა ადამიანს, რომელმაც სხეული დატოვა, მაგრამ როდესაც ცხვირთან ბამბა მიიტანა, ნახა, რომ ის უსუნთქავდა. И он сказал служителям этим храма, сказал, что у него высочайшие признаки любви к Богу, поэтому я его заберу к себе, дам к себе. და ტაძრის მღვდელმსახურებს უთხრა, რომ მას უდიადესი ნიშნები აქვს ღმერთისადმი მისი ყვარულის, ამიტომაც მე მას ჩემთან წავებ. И вот к этому времени подоспела вся Панчататва, все преданные, и они узнали, что Господь Чайтанья находится в доме Сарвабхаума Бхаттачарьи. და ამ დროს უკვე სხვა ერთგულები მას მოვიდნენ და გაიგეს, რომ უფალი ჩაიტანია სარვაბჰაუმა ბჰаттачарьяს სახლში იყო, იმყოფებოდა. И они пришли в дом Сарвабхаума Бхаттачарьи и стали петь киртан. ისინი სარვაბჰაუმა ბჰаттачарьяс სახლში მივიდნენ და კირტანის სიმღერას დაიწყეს. И Господь Чайтанья, он пришел в себя и увидел всех спутников окруженных. უფალი ჩაიტანია მერე შემდეგ გონზე მოვიდა და ნახა თავის თანამგზავრები მის გარშემო. Ему все рассказали, как он оказался в доме Сарвабхаума Бхаттачарьи. მას ყველაფერი მოუყვეს, როგორ აღმოჩნდა სარვაბჰაუმა ბჰаттачарьяс სახლში. И Сарвабхаума Бхаттачарья сказал: ты молодой юноша, но уже обладаешь такими высочайшими качествами преданности Бога, пожалуйста, останься у меня, поживи у меня. А этих своих спутников мы тоже найдем место, найдем, где они будут жить. სარვაბჰაუმა ბჰаттачарьям კი უთხრა, შენ ახალგაზრდა
ხარ დარჩი ჩემთან და შენთან აგზავრებსაც მივცემთ და დასარჩენს. И на протяжении всего времени, пока Господь Чайтанья жил, Сарвабхаума Бхаттачарья, он все время спорил с Господом Чайтаньей Махапрабху. და სარვაბჰაუმა ბჰატაჩარია დარჩენი დროის განმავლობაში ყოველთვის ეკამათებოდა უფალ ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს. Он не мог признать не то, что это сама Верховная Личность Бога, ის ვერც იმას აღიარებდა, რომ თავად უზენაესი ღვთების უზენაესი პიროვნება იყო. и оскверненной философией Майявади Шанкарачарья, он также не признавал, что Бог может иметь форму. და შანკარაჩარიას ფილოსოფიით დაბინძურებული იმასაც ვერ აღიარებდა, რომ ღმერთს შეიძლება ფორმა ჰქონდეს. А его зять Гопинатачарья, он говорил ему об этом, что это сам Верховный Господь, это сам Кришна пришел в этой форме. Он распознал, он понял, кто перед ним, и он привел ему этот стих «Атахши Кришна Мадина Гракит Баламиндриях», что грубыми материальными чувствами ты никогда не поймешь Кришну. შემდეგ გოპინათაჩარიამ უმტკიცებდა მას მისი სიძე, რომ ის სინამდვილეში თავად კრიშნა იყო და ეს ლექსი მოუყვანა, რომ რით სადაც ნათქვამია, რომ უხეში მატერიალური გზნობებით კრიშნას ვერ შეიცნო. И никакие аргументы Гопинатачарьи не были приняты Сарвабхаумой Бхаттачарьей. Он все время с ним спорил. და სარვაბჰაუმა ბჰატაჩარიამ არ იღებდა გოპინათაჩარიას არგუმენტებს, ის ყოველთვის ეკამათებოდა მას. И вот потом мы знаем эту известную лила, когда он стал проповедовать Господу Чайтанье. Он сказал, что ты молодой юноша, но ты не изучаешь Веды, ты поешь Хари Кришну, не изучаешь Веды. И ты должен изучать Веданту, тогда ты сможешь понять, что на самом деле освобождение есть и высшая цель. И именно благодаря Веданте ты можешь достичь освобождения. Შემდეგ ვიცით ის ეკამათებოდა უფალ ჩაიტანიას, ეუბნებოდა, რომ შენ არ შეისწავლი ვედანტას, ვედანტა უნდა შეისწავლო, რადგან ზუსტად ვედანტას მეშვეობით შეიგიძლია გათავისუფლების მიღწევა. И он спросил у него: ты читал Веданту? Ты знаешь Веданту? შემდეგ მან კითხა, შენ წაგეკითხავს ვედანტა, იცი ვედანტა? Он сказал: я знаю Веданту, но не ту Веданту, которую ты мне проповедуешь. მან უთხრა, მე ვიცი ვედანტა, მაგრამ არა ის ვედანტა, რომელსაც შენ მეკადაგებ. И он сказал, что твоя Веданта, она затмевает истинный смысл Веданта Сутры. მან უთხრა, რომ შენი ვედანტა ფარავს ვედანტა სუტრას ჭეშმარიტ არსს. И Сарвабхаума Бхаттачарья сказал: ну, если ты знаешь Веданту, подскажи, как нужно правильно понимать Веданту. სარვაბჰაუმა ბჰატაჩარიამ კი უთხრა, თუ შენ ვედანტა იცი, მაშინ მიკარნახე, როგორ უნდა გავიგო სწორად ვედანტა. В течение 7 дней Сарвабхаума Бхаттачарья рассказывал Веданту Господу Чайтанье. Господь Чайтанья молчал, всю дорогу он молчал. 7 დღის განმავლობაში უყვებოდა უფალ ჩაიტანიას ვედანტას და 7-ვე დღე ჩუმად იყო უფალი ჩაიტანია. И поэтому он в конце ему говорит: так, а чего ты молчишь? Почему ты ничего не спрашиваешь? Ты все понимаешь, ты ничего не понимаешь. ბოლოს კი ამიტომაც კითხა, რომ ратом ხარ ჩუმად, შენ არაფერი гесმის თუ ყველაფერი гесმის. И Господь он сказал: я-то знаю Веданту, но твоя Веданта, который ты рассказываешь, она полностью затмевает истинный смысл Веданты. უფალმა ჩაიტანიამ კი უთხრა, მე კი ვიცი ვედანტა, მაგრამ ის ვედანტა, რომელსაც შენ მიყობი, სრულიად ფარავს ვედანტას ჭეშმარიტ არსს. И Господь Чайтанья тогда, когда он сказал ему: ну, расскажи, как ты понимаешь, когда Господь Чайтанья стал описывать истинный смысл Веданта Сутры. შემდეგ სარვაბჰაუმა ბჰატაჩარიამ უთხრა, რომ მაშინ შენ მითხარი, როგორ გესმის ვედანტა და როდესაც უფალმა ჩაიტანიამ დაიწყო ვედანტა სუტრას ჭეშმარიტი არსის ახსნა, то Сарвабхаума Бхаттачарья, он был просто в шоке. სარვაბჰაუმა ბჰატაჩარია უბრალოდ შოკში იყო. Он понял, что он не знал этого истинного смысла Веданта Сутры. ის მიხვდა, რომ მან არ იცოდა სინამდვილეში ვედანტა სუტრას ჭეშმარიტი არსი. То есть истинный смысл Веданты Сутры как раз-таки прийти к
пониманию личностной вот этой концепции Господа, что Господь является источником, Он является Бхагаваном и источником Параматмы и безличного Брамана. ვედანტა სუტრას ჭეშმარიტი არსი ზუსტად იმაშია, რომ მივხვდეთ, რომ უფალი არის უპიროვნო ბრაჰმანის და პარამატმას ზუსტად წყარო ის ბჰაგავანი პიროვნება. И он показал ему свою шатбудж форму. და მან თავის შატბუჯა ფორმა უჩვენა, თავის ექვსხელიანი форма. Таким образом, он обратил вот этого ученого философа Майявади, величайшего ученого авторитета, сделал его настоящим преданным Господа. ამგვარად დიადის სწავლული მაიავადი უფალმა ჩაიტანია ნამდვილ ერთის ერთგულად აქცია. И точно так же преданный Господа, благодаря одному мгновению общения с чистым преданным Господа, человек может освободиться от всех своих ложных концепций. ამგვარად ღმერთთან ერთი წამით დიად ერთგულთან ერთი წამით ურთიერთობისას კი ანუ ადამიანი შეიძლება ყველანაირი ცრუ კონცეფციებისგან გათავისუფლდეს. Эти все ложные концепции, невозможно их разбить до тех пор, пока не появится луч солнца Кришны, пока не проявится, все эти ошибочные представления будут оставаться в сознании людей. ეს ცრუ კონცეფციები ვერ გაქრება სანამ კრიშნას სინათლის სხივი არ შევეხებით. Так что сегодняшний стих Шримад Бхагаватам, он очень ясно говорит нам об этом, что знание вед еще недостаточно для того, чтобы понять Кришну. ამგვარად შრიმად ბჰაგავატამის აქ ძალიან კარგად გვიხსნის, რომ ძვედების ცოდნა ჯერ კიდევ არ არის საკმარისი იმისთვის, რომ კრიშნა გაიგო. И Ямараджа, он показывает своим слугам, что тех, кто воспевает Хари Кришна мантру, мы не можем, мы не должны даже в их сторону смотреть. Вы не должны смотреть в сторону тех, кто воспевает Хари Кришна Махамантру. და იამარაჯა ამიტომაც უხსნეს იამადუტებს, რომ ჩვენი მათ მხარეს არც კი უნდა გავიხადოთ, ვინც Харе Кришна мантрას იმეორებს. Даже если такие люди совершают какие-то грехи, они считаются безгрешными, поскольку это только вследствие воздействия прошлой кармы, они по инерции могут совершить какие-то ошибки. და უბრალოდ თუ ადამიანი ინერციით ჩადის ასეთი ადამიანი რაიმე სოდასას უბრალოდ ინერციით ხდება, ამიტომაც ეპატიებად მას. Мы не вправе их наказывать, таких людей. ჩვენ არ შეგვიძლია ასეთი ადამიანების დასჯა. Сравнивается как пятна на луне. Грехи, которые совершает преданный Господа, так называемые грехи, если он может оступиться, это подобно пятнам на луне. Ცოდებს, რომელიც ღმერთის ერთგული ჩადის, გავს ლაქებს მთვარეზე. Эти пятна не мешают лунному свету оказывать свое благотворное влияние на все окружающее. ეს ლაქები არ უშლის მთვარის შუქს, რომ სასიკეთო გავლენა იქონიოს ყველაფერს. Вот поэтому задача преданных заключается в том, чтобы искать общество чистых вайшнавов, чистых преданных, а общество преданных это приравнивается к чистому вайшнаву. ამიტომაც ერთგულის მიზანია, რომ წმინდა ერთგულების გარემოცვა იპოვოს. Потому что в обществе преданных мы можем, находясь в обществе преданных, мы будем помнить о Кришне всегда. რადგან როდესაც ერთგულების გარემოცვაში ვიქნებით, კრიშნა ყოველთვის გვეხსოვნება. Если, например, мы общаемся с одним преданным, если он не является чистым преданным, то мы можем заниматься праджалпой с ним. რადგან თუ არა წმინდა ერთგულთან არ გვაქვს ურთიერთობა, მასთან შეიძლება პრაჯალპით, ანუ ჭორაობით ვიყოთ დაკავებული. Но когда в обществе преданных, преданные служат вместе, то там праджалпа нету, все заняты преданным служением.
მაგრამ თუ ერთგულთა გარემოცვაში ერთგულები ერთად მსახურობენ, იქ ბრაჯალპა არ არის, ყველა ერთგული მსახურებითაა დაკავებული. Как правило, есть божества, вокруг которых происходят разные виды служения. როგორც წესი არის ღვთაებები, რომელთა გარშემოც სხვადასხვა მსახურებები ხდება. Есть определенные службы, совместное воспевание происходит. არის გარკვეული Совместное მსახურები, воспевание святых имен, ერთობლივი გალობა ხდება წმინდა ერთგულებით. почитание Кришны Прасада совместное. წმინდა სახელებისა კრიშნა პრასადის ერთობლივი მიღება. Таким образом, в обществе преданных очень сложно забыть о Кришне. ამგვარად ერთგულთა საზოგადოებაში ძალიან რთულია კრიშნას დავიწყება. Даже если это еще не чистые вайшнавы, но тем не менее, и такое общество совершенно необходимо нам. თუნდაც წმინდა ვაიშნავები არ იყოს, არიყვნენ ამგვარი საზოგადოება ჩვენთვის სრულიად აუცილებელია. Именно поэтому Шрила Прабхупада создал это движение, для того, чтобы в этом движении люди могли помнить о Кришне. ზუსტად ამიტომ შექმნა შრილა პრაბჰუპადამ ეს მოძრაობა, რომ ამ მოძრაობაში ადამიანებს კრიშნას ხსოვნა შეძლებოდათ. И Шрила Прабхупада придавал очень большое значение этому движению и хотел, чтобы это движение продолжалось, и таким образом в этом движении будет появляться тогда, благодаря общению, преданные будут, сознание преданных будет очищаться. და ეს მოძრაობა თუ გაგრძელდება და ამ ურთიერთობების შედეგად ერთმანეთს შორის ერთგულების ურთიერთობების შედეგად ერთგულთა ცნობიერება გაიწმინდება ნელ-ნელა. Харе Кришна, какие-то комментарии, вопросы, дополнения, исправления есть, пожалуйста. Харе Кришна, თუ გაქვთ შეკითხვები და მატებები. Уже 45 минут прошло. Как час 15 уже прошел. Харе Кришна, момента вас можно один уточнение? Харе Кришна, спасибо вам большое. Очень интересная лекция. Спасибо. Просто есть один момент. Вы сказали, что говорится, что звуки вед, они материальные. Да. Да. И можете сказать, где это написано, потому что мы основываемся на шабду, то есть, например... Да, могу сейчас... Да, просто я хочу разобраться, потому что, с одной стороны, гуру и садху тоже основываются на шастры. И даже вот Бхактивинода Тхакура в своем Дашамула Татве он сказал, он первый принцип это амная праха или шастры, то есть все исходит от шастр. И еще говорится, что шастры это дыхание Господа Вишну. И как дыхание Господа Вишну может быть материальным? Это слова Бхактисиданта Сарасвати Тхакура, где он говорит о том, что как джива может ощутить возвышенную жизнь. Джива, которая находится на материальной платформе, это вот комментарий к 33 стиху Брахма Самхиты. Бхактисиданта Сарасвати дает комментарий к нему. 33 стих Брахма Самхиты. Брахма Самхиты, да. Он говорит, что органы восприятия бессильны постичь духовную природу. То каким же средством можно достичь ее, постичь духовную природу? Да, просто говорится... Я думаю, что вы будете переводить. Вы переводите просто. Ага. Хорошо, я тогда вопрос переведу. Დაზუსტება უთხოვე, სად არის ნათქვამი, რომ ვედები არის ჯერ კიდევ მატერიალური ბგერები, რადგან გურუ და სათუცე ეფუძნება შასტრას, ანუ ვედებს, ასევე 10 პრინციპი, Ბhaktivinoda Thakura-მ რომ ჩამოაყალიბა პირველი არის შასტრები, ამნაე პრაჰა, რომლიდანაც ყველაფერი მომდინარეობს და ასევე ნათქვამია, რომ ვედები ვიშნუს სუნთქვა. თუ ესე ვიტყვით, გამოდის, რომ მთელი ჩვენი ცნობიერება მატერიალურ ბგერებს ეფუძნება. ამიტომაც დაუსვი ეს შეკითხვა. და მითხრა, რომ ბრაჰმა სამჰიტაში არის ნათქვამი ბhaktisidanta Saraswati Thakura-ს კომენტარებში წერია.
И в комментариях что написано, Да, можете повторить? я читаю, Мгм. вы просто переводите, я читаю. Органы восприятия бессильны постичь духовную природу. ბრძნობათა ორგანოები უძლურია სულიერი ბუნების შესაძლებლად. Каким же средством можно достичь ее? და სხვაგვარად როგორ შეგვიძლია მათი მიღწევა. В ответ Брахма говорит, что царство Бога недоступно посредством вед. Sapasუხოდ ბრაჰმა ამბობს, რომ ღმერთის სამეფო ვედების მეშვეობით მიუღწევადია. Ведь основа вед – это звук. რადგან ვედების ფუძე არის ბგერა. А звук – порождение материальной природы. ხოლო ბგერა არის მატერიალური ბუნების წარმონაქმნი. Вот почему веды не могут непосредственно явить нам нематериальную голову. ამიტომაც ვედებს არ შეუძლიათ პირდაპირ გამოგვივლინონ არამატერიალური გოლოკა. А лишь когда веды насыщаются божественной энергией, მხოლოდ მაშინ, როდესაც ვედები ღვთაებრივი ენერგიით ივსება, они способны отчасти явить это царство. მათ შეუძლიათ ნაწილობრივ გამოავლინონ ეს სამეფო. То есть поэтому мы и говорим, что пока человек не придет, я сейчас уже говорю от себя, что пока человек не придет к преданному служению Господу Кришне, он не соприкоснется с Кришной, он не сможет понять веды, он останется на материальной платформе. ამიტომაც ჩვენ ვამბობთ, რომ სანამ ადამიანი ერთგულმსახურებაში არ მოვა და კრიშნას არ შეეხება, ის материалურ платформაზე დარჩება. Спасибо большое, Ваня, за вас. Да, надо разобраться, прочитать, потому что, с другой стороны, Бхактивигьяна Госвами даже говорит, что шастры или веды это то, что открывают нам то, что мы сейчас не видим. То есть веды описывают то, что мы пока не можем постичь чувствами. То есть таких вещей. Надо разобраться. Прочитаю. Спасибо. Да, невозможно с помощью одного ведического знания. Если человек не связан с божественной личностью, представителем божественного, он не может понять ведическое знание. თუ ადამიანი თაებრ პიროვნებას არ არის დაკავშირებული, ვერ გაიგებს ვედურ ცოდნას. მე ვუთხარი, რომ და გასარკვევია წავიკითხავ, რადგან მეორეს მხრივ Ბhaktivinoda Goswami ამბობს, რომ ვედები გვიხსნის იმას, რასაც ეხლა ჩვენ მატერიალური გზნობებით ვერ ვხედავთ, ანუ მიღმიერს. Спасибо. Это вас прочитаю. Вот Шеби Прабху хочет что-то сказать. У меня один вопрос есть. Я хотел добавить по этой теме тоже, что вот ты спрашивал. Шеби Прабху сунда დაემატებინა ამ თემასთან დაკავშირებით. Да, это საკითხიც მაქვს რა. Потому что я как бы вмешиваюсь в ваш разговор, извиняюсь за это. Потому что даже Господь Вьясадева, когда написал все веды, и все ведические писания написал, и он был неудовлетворен. როდესაც უფალმა ვიასადევა ყველა ვედური ნაწარმოები დაწერა, ის უკმაყოფილო იყო. И он сидел, и он полностью сокрушался, и он не мог понять, в чем дело. ის იჯდა და არ იცოდა რა გაეკეთებინა, რაში იყო საქმე. Тогда Нарада Муни ему подсказал, что если все эти веды, которые ты описал, все эти веды не описывают величие Господа и величие преданного служения, тогда никакого смысла нет в этих ведах. Таким образом, Вьясадева он написал потом Шримад Бхагаватам. და შემდეგ Нарада Муни უთხრა, რომ თუ ეს ვედები არ აღწერს ერთგული სამსახურის იდეად, ეს არანაირი აზრი არ აქვს მას და შემდეგ ვიასადევა აღწერა ერთგული სამსახურების Шримад Бхагаватаме описана и верховная личность Бога, и его преданное служение. Шримад Бхагаватамში აღწერილია ღვთაების უზენაეს პიროვნება, მისი ერთგულები და ერთგული სამსახური. И так он смог получить удовлетворение. ამგვარად ის მან შეძლო კმაყოფილების მიღება. Ну, как знак для нас тоже, что мы должны как бы заниматься преданным служением. О чем как раз и говорил уважаемый лектор.
ჩვენთვის ზუსტად ნიშანი, რომ ერთგული მსახურებით უნდა დავკავდეთ, რაზეც ამბობდა პატივსაცემი ლექტორი. Также я хотел один вопрос еще задать. Вот часто мы слышим, преданные говорят, милость Господа, беспричинная милость Господа. И хотел вот бы спросить у вас, как она проявляется, эта милость? Что это за субстанция вообще, эта милость Господа? И как она проявляется в жизни преданных? ერთგული ამბობენ სულ ეს წყალობა, ღმერთის წყალობა და მინდოდა დამესვა შეკითხვა, როგორ ვლინდება ეს წყალობა ერთგულთა ცხოვრებაში? Раджа видим, раджа бухям, павитамидам уттамам, практяк шавагамам дхармям, сусукхам картамавиям. Это стих из 9 главы Бхагавад-гиты, второй стих. Он описывает эту милость. Бхагавад-гитаში ეს ლექსი აღწერს ამ წყალობას. Пратьяк шавагамам дхармям, сусукхам картамавиям. То есть говорится, что это знание, царь знания, тайна всех тайн. აქ ნათქვამია, რომ ეს ცოდნათა მეფეა, საიდუმლოთა საიდუმლოება. Знание вроде есть. Бхагавад-гита доступна всем. Почему же даже тайна всех тайн? ცოდნათი თქოს არის, Бхагавад-гита ყველასადმი ხელმისაწვდომია. Потому что для того, чтобы это знание понять, для этого необходим передатчик знания. Нужен учитель, истинный духовный учитель. რატომ ვერ ვიგებთ მას? იმისათვის, რომ ეს ცოდნა გავიგოთ, საჭიროა ჭეშმარიტი სულიერი მოძღვარი. Человек, который обладает реализованным опытом. ადამიანი, რომელიც რეალიზებულ გამოცდილებას ფლობს. Который живет в соответствии с этим знанием. რომელიც ცხოვრობს ამ ცოდნას შესაბამისად. А цель знания, мы скажем, это постичь Бога, познать, конечно, говорит, ведащая Ахамова ведет Виданда, ведет Эвачахам. ცოდნის მიზანი კი ღმერთის მიღწევაა. И вот еще вот вторая часть этого стиха, Адвайтам Ачутам Ананта Рупам, вторая половина Видеша Дурлабам, Адурлабам, Видеша Дурлабам, Адурлабам, Атма Бхактав. А Видеша Дурлабам означает, что веды невозможно постичь, Дурлабам, она непостижима. Но Видеша Дурлабам, Адурлабам, Атма Бхактав, но она открывается Атма Бхактав благодаря тому, что преданный занимается преданным служением. ამ ლექსში ნათქვამია, რომ მოედები მიუღწევადია, მაგრამ ის იხსნება იმის შედეგად, რომ ერთგული მსახურებითაა დაკავებული. И что она открывается, потому что преданный становится таким каким-то особым, что она открывается? Нет. ეს იმიტომ იხსნება, რომ ერთგული რამე განსაკუთრებული ხდება და მაგიტომ იხსნება არა. Он становится особым, но почему? Потому что Кришна ему открывает это знание. ის განსაკუთრებული ხდება რატომ? იმიტომ რომ კრიშნა უხსნის მას ამ цоднას. И вот когда именно Кришна открывает знание, тогда это и есть божественное знание, оно проявляет всю свою божественную форму. როდესაც კრიშნა უხსნის ამ цоднას, მაშინ ავლენს ეს цодна ჩვენში მთელ თავის ღვთაებრივ формას. В Брахма Самхите, 33 стихе, как раз говорит Шрила Бхактисиданта Сарасвати, что Господь держит флейту, его прекрасно изогнутое в 3 местах тело лучится безукоризненной юностью. Он целиком пребывает вне сферы действия болезненных проявлений, ограниченных времени и пространства, присущих материальному миру. და ბრაჰმა სამჰიტაში ზუსტად ამ ლექსის კომენტარებში შრილა ბჰაქტისიდანტა სარასვატი თაკურა აღწერს, რომ უფალს, რომელმაც აქვს ფლეიტა, მის ფორმას აღწერს, რომ და რომ ის ამ მატერიალური სამყაროს მიღმა იმყოფება ტრანსცენდენტულ სამყაროში. И самое главное здесь еще дальше. Противоречие между формой и содержанием, наблюдаемые в переменчивом материальном мире, полностью отсутствует в Царстве Бога. და წინააღმდეგობა ფორმასა და არცს шорис, რაც მატერიალურ სამყაროშია, ღმერთის სამყაროში საერთოდ არ არის ეს წინააღმდეგობა. Мы живем в мире двойственности в силу того, что есть разница между формой и сущностью.
формой ჩვენ содержания. ორმაგობის სამყაროში ვართ, სადაც განსხვავება არის ფორმასა და შორის. И абсолютный уровень или духовный уровень это когда между формой и содержанием нет разницы никакой. Абсолютური სულიერი დონე არის, სადაც უკვე ფორმასა და არც შორის არანაირი განსხვავება არ არის. Поэтому в духовном мире все тела, они являются живыми. ამიტომაც სულიერ სამყაროში ყველა სხეული ცოცხალია. Неодушевленная материя, о которой мы говорим здесь, она отсутствует в духовном мире. და გაუსულიერებელი მატერია, რასაც აქ ვხედავთ, ეს სულიერ სამყაროში არ არის. Только потому, что душа воплощена в теле, это тело начинает кажется нам живым. მხოლოდ იმის გამო, რომ სული ამ სხეულში, მაგიტომ გვეჩვენება სხეული ცოცხალი. Но на самом деле это тело, оно мертвое, оно умирает, как только рождается, сразу же. სინამდვილეში ეს სხეული მაშინ მოკვდება, როგორც იბადება. Стоит душе выйти из тела, это тело лежит мертвое, это становится мертвое тело, мертвая материя. როგორც კი სული სხეულიდან გამოდის, ეს სხეული მკვდარი მატერია ხდება. И вот эта безграничная милость Господа заключается в чем? В том, что Он позволяет ощутить вот это единство адвайтом. Он осознает эту адвайту, что мир двойственен только потому, что есть разница между формой и материей. Между формой и содержанием. და ღმერთის წყალობა ზუსტად იმაშია, რომ ის გვაგრძნობინებს ამ ადვაიტას, ანუ ამ ერთიანობას და იმაში, რომ რეალურად განსხვავება მხოლოდ იმაშია, რომ ფორმას და არ შორის არის განსხვავება და ღმერთი უკვე ამ ერთიანობას ორმაგობის გათავისუფლებულობას გვაგრძნობინებს. Поэтому этот мир считается отражением, тенью духовного мира. ამიტომაც ეს სამყარო ითვლება სულიერი სამყაროს ანარეკლად. И вот это противоречие, оно уходит, как только Господь Кришна проливает свою беспричинную милость на живое существо. და ეს წინააღმდეგობა მიდის მაშინვე, როგორც კი უზენაესი უფალი წყალობას ღურის ცოცხალ არსებას. И это выражается в стихе, который я первый привел, Раджа Видим Раджагухем, словами «Пратьякша вагамам дармям». Сусукхам картмавям. Как только пратьякша, с помощью пратьякши человек воспринимает истинную реальность, он наполняется сусукхам картмавям, он наполняется радостью и блаженством. Ამდაგში ზუსტად ნათქვამია, როგორც კი ადამიანი ჭეშმარიტი პრატიაქშათი ჭეშმარიტ რეალობას ხედავს, ის სიხარულით და ნეტარებით ივსება. Это происходит только потому, что Кришна устраняет вот эту двойственность, устраняет влияние своей визуальной энергии, и человек открывается его абсолютная природа. ეს იმიტომ ხდება, რომ კრიშნა ამ დროს ამ ილუზორულ ენერგიას ორმაგობას აშორებს და ადამიანს თავის ჭეშმარიტი ბუნება ეხსნება. Ну, я вот немножко так широко раскрыл тему, но я не знаю, достаточно. Такой этот вопрос. Пратьякша, что означает в данном случае? Пратьякша означает непосредственное восприятие. Восприятие реальности не через грубые материальные чувства, а через истинные чувства. Это пратьякша. Пратьякша ნიშნავს ჭეშმარიტი გრძნობებით რეალობის. На начальной стадии, допустим, человек, люди, вот, которые мы как получили милость Господа, и милость Прабхупады, мы же не знали этого ничего. Да. Да, и вот я именно об этом спрашиваю. Потому так что в процессе преданного служения, да, мы получаем пратьякшу, в процессе преданного служения также. Но тогда это уже не беспричинная милость, потому что есть уже причина, потому что мы совершаем преданное служение уже. Мы встали на этот путь и совершаем преданное служение. Я имел в виду беспричинная милость, которую мы получили, что вот мы стали преданными. Вот об этой беспричинной милости. Потому что иначе как бы мы стали преданы, если бы мы все знали бы уже, тогда бы, да, другое дело. А мы не знали ничего. Просто мы с улицы, люди пришли, и вдруг мы стали заниматься преданным служением. Об этой беспричинной милости я имел в виду. Я понял, я могу ответить хорошо, спасибо. Если вы это имеете в виду, тогда... Да, я вот именно об этом спрашивал. Да, я понял. Тогда приводится стих Браманда Браминакона Бхагавана Джива. Гуру Кришна Прасада Пая Бхактилата Биджа. Вот это беспричинная милость.
Это с этого начинается. Как только семя бхакти попадает в сердце, это уже есть беспричинная милость. Уже у человека сразу появляется понимание, что есть нечто высшее, есть нечто то, чего я до этого не знал. Почему мы приходим в это движение, почему мы начинаем читать Бхагавад-гиту и понимать Бхагавад-гиту, это все потому, что в наше сердце попало вот это вот шрадха, это шрадха попала. И вот эта лила, когда Адвайта Ачарья и Харидас Такур еще до прихода Господа Чайтани, они молились Господу о снисхождении, потому что в это время вся Бенгалия, вся Надия, она была заполнена атеистами, апасампрадаями и гордыми браманами. И они полностью исключили из жизни вайшнавизм. То есть вайшнавизма вообще не было. Преданного служения не было. Были логики, были браманы, которые знают, декламировали гимны, веды декламировали. Было все, но не было преданности. И тогда они обратились к Господу со словами, что мы не способны посеять вайшнавизм в сердца этих гордых браманов. Если ты не зайдешь, Господь, то этот мир я просто разрушу. Адвайта Ачарья, я просто его уничтожу, этот мир, потому что он абсолютно бесполезен. Пожалуйста, приди, только ты способен дать этот вайшнавизм, посеять в сердца этих людей. И тогда Господь Чайтанья услышал этот крик Адвайта Ачарьи, он не зашел для того, чтобы поменять лицо этого мира. Поэтому это беспричинная милость. Никто не может прийти к преданному служению, если Господь не провел свою беспричинную милость. Спасибо. Все понятно. Спасибо. Там перевод не нужен был уже, да? Нужен как? Рати пускай переведет. Мы просто увлеклись. Ага. Но я просто увлекся. Да, я понял. Да, мне надо было выйти на несколько минут и не услышал. Поэтому... Ага. Ну ладно, ничего страшного. Беспричинная милость это описывается в стихе Браманда Браминакона Бхагаван Джив. Гуру Кришна Пасадапай Бхактилата Бидж. То есть пока семя бхакти не войдет в сердце живого существа по милости Гуру и Кришны, а живое существо не сможет прийти к преданному служению никогда. უმეტესად წყალობა ამ ლექსში აღწერილი, სადაც ნათქვამია, რომ სანამ ფაქტის მარცვალი არ მოხდება გულში, ადამიანი ვერ მივა ჭეშმარიტ ერთგულმსახურებამდე. Я приводил стих Дурлаба Адурлабам, что веда Дурлабам это для тех, кто пытается веды сами понять. Но Адурлабам Атма Бхактава означает, что это веды открываются тем, кто являются бхактами, Атма Бхакты, то есть кто постигли свою атму, поняли, что они не тело, они атма, они душа. დურლაფა ეწოდება ადამიანებს, რომლებიც თავის ძალისხმევით ცდილობენ ვედების გაგებას, ხოლო ადურლაფა მათ, ვისაც ეხსნება თავიანთი ერთგულმსახურების მეშვეობით ვედების არსი. მათ, რომლებმაც მიხვდნენ, რომ სიამოვნოში ეს სხეული კი არა, სულები არიან. Хари Кришна. Ну что тогда мы, похоже, вопросов, наверное, никаких нет. Время уже вышло, у нас достаточно много. И можем тогда закончить на этом. Хорошо. Спасибо большое, Ванина Тавасупрапу. Хари Кришна. Спасибо вам большое за возможность учиться стихам Шримад Бхагаватам, Бхагавад-гиты. Потому что когда мы проповедуем, мы сами также учимся, утверждаемся в этих вопросах. Спасибо.